მოგესალმებით მეგობრებო. ეს ჩვენი ტრადიციული გადაცემა ყოველ სამშაბათს ფიქრი ამოძრავებული მომავალია, რომლის ნახვა შეგვიძლია მაი ვიდეოზე მთელი მსოფლიოს მასშტაბით. როგორც გვეუბნებიან, 1 აპრილიდან ისედაც მთელ მსოფლიოში და მთელ ქვეყანაში იქნება გადაცემა, მანამდე კი 46 არის მაქტიზე, ხოლო სიღნაძე 249. დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი ერთგული მაყურებლები, წელს ჩვენ ამ გადაცემით, ვემშვიდობებით ამ 2021 წელს და ვიცხებთ ფიქს 2022 წელზე. ღმერთმა ქნას, რომ პრობლემა, რომელსაც ჩვენ დღეს ვეხებით, ეს დარჩეს ამ წელში და 2022 წელი მთელი მსოფლიოს და ჩვენი ქვეყნისთვის იყოს გამარჯვების წელი იმაზე, რასაც პანდემია ქვია. გადაცემა, რომელიც მე მქონდა სწორედ აი ამ იმაში, ამ აქ ჰქონდა გადაცემა ბატონ გამყრელიძესთან ერთად, მან ძალიან დიდი რეზონანსი გამოიწვია. არის ძალიან პოზიტიური დამოკიდებულებაც იყო, შენიშვნები იყო, რაღაც ვთქვათ გარკვეული, ისინი ვთქვათ, ზოგი მე მაგრიტიკებს, ზოგი მას აკრიტიკებს, ეგ არ არის მთავარი. ორ ძალიან საინტერესო პიროვნებასთან ერთად ვარ დღეს, რომლებსაც ჩემთანაც გაუჩნდათ იმ გადაცემიდან შეკითხვები, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ ეს არის გუნდი, რომელიც ფიქრობს იმაზე, რომ ჩვენ რეფერენდუმით უნდა გადავწყვიტოთ ძალიან ბევრი რამ და მე ამ შემთხვევაში მათთან ერთად ვარ, იმიტომ რომ არის არაერთი და ორი საერთაშორისო ორგანიზაცია, რომელთა მონაწილეობა ქვეყანაში ჩვენ უკან უფრო უკრებ გწევს, ვიდრე მივყავართ წინ. ეს ზოგიერთი საფინანსო ორგანიზაციაა და თქვენ წარმოიდგინეთ ზოგიერთი ჯანმრთელობასთან დაკავშირებული. მე მინდა დიდი მადლობა უთხრა დღეს აი ორ სხვა მართალია ვთქვათ სხვადასხვა მიმართულებით, ანუ როგორც ბატონი, როგორც ბიოლოგი, უჯრედის ბიოლოგი, ძალიან ცნობილია მეორე დროს ბატონო ამირანმაც ისაუბრა ამის თაობაზე და ვისი მისი დამოკიდებულებაც და ძალიან ბევრი ვინმე ბატონ ზვიად გოგიაშვილის მიმართ, რომ ეს არის ძალიან სერიოზული პროფესიონალი ამ საქმის და სასიამოვნოა, რომ ვართ ერთად გადაცემაში დღეს და იმას, რასაც რა პრობლემაც თქვენ წამოიწყეთ ამ გუნდმა და რაში ჩვენ ვერთიანდებით, ამას ჭირდება ძალიან დიდი იურიდიული მხარდაჭერა და სწორედ ამიტომ ქალბატონი ფატი კიპაროვიძე, იურისტი, ჩვენთან ერთად იქნება ამ საკითხში. მე არ მინდა ხცელი შესავალი გავაკეთო, თქვენ უფრო მეტი გაქვთ სასაუბრო. ჩემთვის, ესე იგი ქალბატონო ფატი და ბატონო ზვიად, ჩემთვის ამ შემთხვევაში არის ერთი რამ, რომ არავინ ერთმანეთს თიც არ უნდა უქნებდეთ, არც ისინი, ვინც თქვათ არ გაიკეთა და ვეუბნებოდნენ ვინმეს, რომ რატო გაიკეთეთ, ან ისინი, ვინც გაიკეთა, იმას თიც გვიქნებდნენ, რატომ არ გაიკეთეთ. არ შეიძლება საქართველო კიდევ ვეღარ აიტანს ასე დაპირისპირებას, აი ვინ გაიკეთა, ვინ არ გაიკეთა. ოჯახებში ვარ ჩვენ ადამიანები, ზოგმა გაიკეთა, ზოგმა არ გაიკეთა. ნუ რაღაც იმის გამო კი არა, რაღაც არავის არ უნდა ამის გაკეთება, რომ არა თქვათ რაღაც ბევრი, ზოგიერთი იზოლებულია, თქვათ ჩემ მეუღლე იტალიაში შვილთან უწასულიყო და სამუშაოდ ისე არ გიგებენ იქეთ, თუ არ გაიკეთებ და ისე ვერ წახვალ აქედან. არავის არ უნდა ჩემი ბიჭი წავიდა უცხოეთში, მაგრამ წავიდა იმ ქვეყანაში, სადაც ამის გაკეთებას არ თხოვენ და არ იკეთებს. ჩემი მეორე გოგონა არის კატეგორიულ წინააღმდეგი იტალიაშია და მიუხედავად ყოველ იმაში იკეთებს ამ ტესტებს და არის უარი. მე ყველას მიმართ პატივისცემით ვარ. ადამიანი უნდა იყოს თავისუფალი და თავისუფლება რა არის? ეს ადამიანი თავისუფალია მისი პასუხისგებლობის პარლებში. ჩვენი პასუხისგებლობა რა არის? პირველ რიგში ეროვნული პასუხისგებლობა გაგვაჩნია ჩვენ ქვეყანაში, რომ არ დავპირისპირდეთ, არ ვლანძღოთ ერთმანეთი, არ იყოს ეს გინება, არ იყოს შენი ხარ, შენ ეს ხარ და მე ბატონ ამირანს უთხარი მაშინ, მე ნუ მიქნევთ თიც, როდესაც არ გამიკეთები ეს და მე ნუ მეუბნებით, რომ შენ ვერ შემოხვალ იქ, ვერ შეხვალ იქ, ეგ შეზღუდვები. ეხლა იგივე მე თქვენს იღებთ ინფორმაციებს უცხოეთიდან. ეხლა ჩემ ბიჭი მეუბნება პოლონეთში, არავით არის, არავინ არაფერს არ მეკითხება. წავიდა ძალიან ესე მეური მეგობარი ჩემი ამერიკაშია და მეუბნებია, რომ წავიღეთ აქედან ყველაფერი, პასპორტია თუ რაღაც ესენი და სულ ვიღაცა მინდა მკითხოს, რომ ერთი სად არის, მაჩვენეო და კაცი არ მეკითხება არაფერს უეც. ნუ ესევია ძალიან ბევრ ქვეყანაში, ნუ ეს რა არის, ეს რა ვქენით, ეს როგორ ის იყო იმ დღეს ბატონი ამირანი, რომ იყო აქ თქვა, რომ ძალიან დიდი გადაწყვეტილება მიიღო ეკლესიამ, რომ ეკლესიას არ მიუღია ეს გადაწყვეტილება ჯერ ერთი
და ვერ მეორე რომ აღდგომას კლებაზე არ გავედით. კარგია ეს რომ აღდგომას საფლავზე არ გავდივარ, ვარ კაცო ეს მე მაშინაც უთხარი მას და დღესაც მინდა გავიმეორო რომ თურმე იმის გამო რომ ღრეობა არ იყოს იქ, ღრეობას ვერ ბრძოლო და არა იმას რომ ადამიანი საფლავზე მივიდეს, როგორ შეიძლება რომ შენ ცოცხალი იყო, ესე შენი სიცოცხლე გირჩევნია შენ იმის სულს, ვინც ეცაშია და არ გინდა მის საფლავთან მისვლა. ჩვენ ასე რომ უფრთხილდებით ჩვენ სიცოცხლეს, ამაზე მეტად უნდა გაუფრთხილდეთ ჩვენს ქვეყანას, ჩვენს ავტორიტეტს, ჩვენს ურთიერთობებს. ეს დაძაბულობებია, ძალიან რთულია ყველაფერი. მე უბრალოდ ვარ იმის წინააღმდეგი, რომ ერთ-ერთი მომხრეები იკრიბებიან ერთად, მოწინააღმდეგეები იკრიბებიან ერთად. რა არის ამაში საწინააღმდეგო, რომ ერთად ვიყოთ? მე ისეთ რამეებს ვკითხულობ ამ იმით, რომ ეს როც აიკითხოს ძალიან ბევრმა, ვინც გაიკეთა, ეს ისა შეიძლება ცუდად გახდეს. და დღეს უკვე ჩვენი ჯანმრთელობის დაცვის მინისტრიც გუშინწი გამოვიდა ისეთი რამეები თქვა, ნუ არ ვიცი ეს უბრალოდ, ეს გასაოცარია ჩემთვის, რომ თურმე კლინიკაში მისული ხალხი უფრო იღუპება და პანდემია კი არ კლავს იმდენად, რამდენად ვინ იყავი მაშინ გამაგებინე, რა პასუხისგებლობა გაქვს? ჯანმრთელობის დაცვის მინისტრი იყავი და რამდენობიდან რო წადი, ეხლა მიხედავ გულს და ამას მელაპარაკები? ჩვენ სიყვარულით უფრო მეტი რამის გაკეთება შემიძლია ქვეყანაში, ვიდრე სიძულვილით. ასე მგონია, რომ საქართველოში აი სიკეთეა გაჩითოკაცებული და ბოროტება რაღაც ერთ პოლიტიკურ მუშტადაა შეკრული. და ეს ბოროტება ებძვის, აი როგორც იტყვიან, იმასაცაც სიყვარული ქვია, რასაც ქვეყნის მომავალი ქვია. მე ვერავითარი პანდემია ვერ დაგვამარცხებს. ჩვენ არის საკითხები, მე ყოველთვის ვიყავი ორიენტირებული იმაზე, რომ ასე იგი უნდა ყოფილიყო, ასე იგი იმუნური სისტემის გაძლიერება არის ჩემთვის ნომერი პირველი რა. მე ფიქრობ ამაზე ყოველთვის მუდმივად და შხამქიმიკატი რომ მოგვაქვს, აღარ ფიქრობ იმაზე, რომ დაბინძურებულია თელი თბილისი. ნუ ესე იგი ჰავა ყველაფერი ათასი რაღაც უბედურებებია, ამაზე არ ფიქრობ და მე მელაპარაკები, რომ ანამაის ნერვი უნდა გაიკეთო, ანამაის უნდა გააკეთო. მე სახელმწიფოსგან ვითხოვ იმას, რომ ყოველსუბთა და ლამაზა და ყველაფერი მოწესრიგებულად იყოს და ადამიანები არ პირისპირდებოდეთ ერთმანეთთან. მე არ მინდა, მე უბრალოდ იმის გამო რომ ეს შეხვედრა, რომელიც ჩვენ მე მქონდა ბატონ ამირანთან, იყო არა პროფესიონალთან შეხვედრა, არც კიდე თქვენთან, არც პროფესიონალთან შეხვედრა არ არის. მე როგორი შევლია ბატონ ზვიაც ახლა გავუწიო, თქვა აი ამ საქმის ერთ-ერთი ძლიერი სპეციალისტი გახლავთ და იცის უჯრედი და იცის მე ისეთ რამეებს მიგზავნეს ბატონი თენგიზ ჯალიაშვილი, ამას უკითხულობ და ისეც ისინიო ცუდად ხდები უბრალოდ ადამიანურად და კიდე უფრო მაგრდები იმ გადაწყვეტილებაში, რომელი გადაწყვეტილებას მე თვითონ მაქვს ჩემთვის მიღებული, მაგრამ მე არ ვებძვი არავის და არ უპირისპირდები არავის. ნუ აქ არის უბრალოდ საუბარი იმაზე, რომ როგორმე შევძლოთ პანდემიას დავამარცხებთ. მაგრამ ჩვენ მე დარწმუნებული ვარ, მაგრამ ხო არ შეიძლება რომ დარჩეს ჩვენთან პანდემია, დარჩეს ურთიერთობებში და ურთიერთობების და რაღაც დაძაბულობის პანდემია იყოს. ხელისუფლება როცა ხარ ქვეყანაში, ხელისუფლება უნდა შეძლო რომ კი არ აპირისპირებდე ადამიანებს, აერთებდე ქვეყანას, აერთიანებდე ქვეყანას. ეს არ იყოს თითისკნევით, ეს იყო ძალიან წყნარი მშვიდი დიალოგით, რომელიც აუცილებელია. რა ვიცი, არ მგონია რომ ვთქვათ ისეთი რამ თქვი, რომელიც თქვენში არ არის, ან თქვენში იწვევს აიმე პროტესტს, ვარა და დავიწყოთ საუბარი როგორც თქვენ თვლით. ვის მაშინ დავიწყოთ ქაბატონ ფატის მიცემთ, რომ იმიტომ ჩავსვი ჩვაში ჯეთმენი, რა თქმა უნდა თან დღევანდელი დღე იმიტომ ახსენეთ რა უკავშირდებოდა დღევანდელი და ამიტომ ფატის ხოთ. მოგესალმებით პეროლექსში, უმასი მადლობა მოწვევისთვის, ეთერის დათმობისთვის. წინასწარ მიულოცავთ თქვენს მაყურებელს ნამდვილ შეხვედრებს და იმედია მომავალი წელი იქნება უფრო საინტერესო და სხვა თემებიც ავსე, ვიდრე არის პანდემია და ისევ COVID-ით გამოწვეული პრობლემების გადაწყვეტის გზების ძიება. მართალია, მინდოდა ცოტა უკან დამეწყო, ასე ვთქვათ, წასულდა საუბარი, მაგრამ ვერაფრით ვერ გამოვტოვებთ დღევანდელ დღეს, რადგან დღეს იყო CESCO-ში ჩვენი საინიციატივო ჯგუფის მიერ დაყენებული წინადადების რეგისტრაციის საკითხის განხილვა, რომელშიც ჩვენ მივიღეთ მონაწილეობა. მე დღემდე ჯერ კიდევ რაღაც იმედი მქონდა შემორჩენილი იმის, რომ CESCO-ში უფრო საღად აზროვნებდნენ და უდგებოდნენ, როგორც თქვენ აღნიშნეთ ბატონო თემურ, ეროვნული გადმოსახედიდან თითოეულ საკითხს, რომელიც იხილებოდა. როდესაც ჩვენ რეფერენდუმზე დავაყენეთ ეს წინადადება, რა თქმა უნდა, ჩვენ კარგად გავიაზრეთ
ყველა სამართლებრივი ესე ვთქვა წინააღმდეგობა და წინაღობა რაც შეიძლება მოყვეს ამ წინადადების განხილვას, თუმცა ვერაფრით ვერ წარმოვიდგენდი, რომ იურიდიული სამსახური გააკეთებდა ისეთ დასკვნას, რომელიც აბსოლუტურად გამომდინარეობდა, გადმოწერილი იყო ორგანული კანონიდან და მეტი ვერ მოახერხეს მათ არგუმენტირებული პასუხის გაცემა. ეს დღევანდელი დღე შეიძლება ითქვას მართლაც დასამახსოვრებელია და ჩვენ ჩავწერეთ ეს ლაივი და გადაიცა ალბათ და ინტერნეტ მომხმარებელმა უყურა, ვისაც აინტერესებდა და ნახა თუ რა ხდებოდა. გამოვიდნენ ჩვენი გუნდის წევრები, ბატონი ზვიად გოგიაშვილი, ბატონ ლევან ჩხიკვაძე და გიორგი ლილოაშვილი. მათ მართლაც ფუნდამენტალურად ჩემი სათქმელიც არ დატოვეს, როგორც იურისტის ისე ამომწურავად ისაუბრეს ყველა საკითხზე. მაგრამ როგორც არ უნდა გაგიკვირდეთ, იქ მხოლოდ კომისიის ორმა წევრმა შეიკავა თავი საერთოდ კენჭისყრაში მონაწილეობისაგან. მათ მხოლოდ ერთმა ახალგაზრდამ დასვა საინტერესო კითხვა და რატომღაც კომისიის სხვა წევრებმა ეს არ გაიზიარეს, არათუ არ გაიზიარეს, რამოდენიმესგან ისეთი აგრესიაც წამოვიდა, რომ მართლა გამიკვირდა. მე აღარ მეკვირს ცესკოს მიერ გამოტანილი გადაწყვეტილებები, ხმის დათვლა და ასე შემდეგ კიდევ უამრავი საკითხი. დღეს რაც მე განხილვის დროს მოვისმინე, ეს იყო აბსოლუტურად მიკერძოებული პოლიტიკური გადაწყვეტილება. მე ამას ვამბობ ხმამაღლა. ჩვენ ვითხოვდით მხოლოდ ერთ რამეს, რომ ხალხის ნების გამოხატვის საშუალება მოეცათ ჩვენთვის და დარეგისტრირებული იყო ეს წინადადება, მაგრამ იმდენად პოლიტიკური დატვირთვა მისცეს ამ განხილვას, რომ იქ საერთოდ ხალხს ქვეყნის მომავალზე საუბარიც არ იყო. და მინდა გითხრათ, რომ იმედგაცრუება არ გამოუწევია, რადგან არც ველოდებოდით დიდი ალბათობით, რომ ჩვენ თანხმობას მოგცემდნენ, თუმცა ეს ალბათ გადაიზრდება სამართლებრივ დავაში, სამართლებრივ ჭრილში და მე დარწმუნებული ვარ, ჩვენ მაინც მივახცევთ იმას, რომ ეს საკითხი იყოს გადაწყვეტილი. და ძალიან მოკლედ დროში არ გავწელავ, მე მინდა გითხრათ, რამ გამოიწვია ეს ყველაფერი. ეს ყველაფერი გამოიწვია ზუსტად იმ რეზოლუციამ, რომელიც გამოიტანა მეორე შეკრების შემდეგ ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციამ, რომ 2022 წლის 22 მარტს ყველა სახელმწიფომ თავისი კონცეფცია უნდა წარადგინოს ჩარჩო ხელშეკრულებასთან დაკავშირებით. და იქ ჩამოთვლილი პუნქტები ზუსტად, აი კონკრეტულად ამახვილებს ყურადღებას იმაზე, რომ 22 წლის შემდეგ, როდესაც მოხდება საბოლოო შეთანხმება, შეუძლია ჯანმოს ნებისმიერ ქვეყნას, როდესაც ის გამოაცხადებს პანდემიას, რომელიც იქნება მისი წევრი ქვეყანა, ამოქმედოს საკუთარი კონსტიტუცია. შეუძლია, რომ შეიყვანოს ჯარი, მოახდინოს არასასრული ევაკუაცია, ჩერდება იმ ქვეყნებში კონსტიტუციის მოქმედება, თავისუფალი შეკრები, სიტყვის გამოხატვის თავისუფლება, სასამართლო, პოლიცია და ქვეყნის შიგნით მოქმედი ყველა ინსტანცია. ჩვენ როდესაც ამაზე ვსაუბრობდით, არც ერთ კომისიის წევრს არ მოსვლია აზრად, თუნდაც თავი მაინც დაექნია, იქნებდნენ თავს უარყოფის ნიშნად და ისეთი თვალებით გვეყურებდნენ, თითქოს ჩვენ რაღაც საოცარ ზღაპარს უყვებოდით და სხვა ქვეყნიდან ვიყავით მოსული. აი ეს არის ყველაზე დიდი უბედურება, რომ მათ არ სურთ ამის გაზიარება და ამის ერთადერთი მიზეზი არის ის, რომ ასე აქვს მართლაც პოლიტიკური დატვირთვა მხოლოდ და პოლიტიკური გადაწყვეტილება, რადგან ყველაფერი მიდის მაინც ფინანსებამდე, იმიტომ რომ ჯანმოს უზარმაზარი თანხები შეაქვს იმ ქვეყნებში თავისი ინტერესების განსახორციელებლად, რომელიც მის შემადგენლობაში შედის და არავინ არ უყურებს იმას, როგორი დაღუპისკენ მიყავს ქვეყანა. ჩვენი გუნდი ორი წელია ზუსტად ამისთვის იბრძვის, ჯერ ცალცალკე, შემდეგ გაერთიანებული. ჩვენ ვიბრძოდით პირბადეებზე, ვიბრძოდით რა თქმა უნდა სამართლებრივად და არა მარტო ქუჩაში მიტინგებით თუ აქციებით. ეს არ არის მთავარი, მთავარი არის, რომ როგორმე შექმნათ სამართლებრივი ბაზა იმისთვის, რომ ბოლოს და ბოლოს დამთავრდეს ეს არარსებული პანდემია. არარსებულს ვამბობ იმიტომ, რომ ჩვენ თვითონ ყველამ კარგად ვიცით, როგორი დატვირთვა აქვს ამ პანდემიას და ეპიდემიას და რისთვის არის გამოგონებული. ზუსტად ქალბატონი ეკატერინეს განცხადება მახსენებს იმას, რასაც ჩვენ უკვე ერთი წელია გავყვერით, რომ წელიწადში 22-ჯერ შეცვლი გაიდლაინი და პროტოკოლი იწვევს ადამიანების სიკვდილს კლინიკებში. არც ერთი ფაქტიურად მე თვითონაც რამოდენიმე საქმეში საქმე აღძრულია სისხლის სამართლის საქმე კლინიკების წინააღმდეგ და მე მონაწილეობ როგორც წარმომადგენელი და როგორც იურისტი და გარდაცვალების მიზეზი არის სწორედ გაიდლაინებით მკურნალობა და არასწორი მკურნალობა და არა ის, რომ ვიღაცას ჰქონდა კოვიდი. არც ერთი ექსპერტიზა არაა ჩატარებული, რომ დადგინდეს გარდაცვალების ნამდვილი მიზეზი, ეს იყო თუ არა კოვიდით გამოწვეული. ნელ-ნელა ყველა ამჟღავნებს იმას, რომ იყო დარღვევები, იყო გადაცდები, მაგრამ არავინ არ საუბრობს იმაზე, რომ ამის გადაწყვეტის ძირითადი გზა რა არის.
ჩვენი ქვეყანა ყველამ კარგად ვიცით, რომ მედია სამშობლოა და ბოლოს მედიცინაც აქედან მოდის. ჩვენთან ძალიან საუკეთესო პროფესიონალები ყავს, საუკეთესო მედიკები, მაგრამ არ ხდება მათთვის იმის თავისუფლების მიცემა მკურნალობაში. აგრეთვე მინდა ორი ოდეს იყო თქვა ერთი რამ, რომ ზუსტად ეს მონოპოლიური ინტერესი განაპირობებს, რომ ძალიან მალე საქართველოში GMP სტანდარტების შემოღების გამო ძალიან ბევრი წვრილი და საშუალო კომპანია დაიხურება ფარმაცევტული და მოსახლეობას გაუძვირდება მედიკამენტები. ეს გამოიწვევს კიდევ უფრო მეტ გაჭირვებას ჩვენი ქვეყნის მოსახლეობისას და ეს პირდაპირ მიმულია ზუსტად ამ COVID ისტერიასთან. ზუსტად მათი ინტერესებია აი ამ ფარმაცევტული კომპანიების დახურვაში გათვალისწინებული, რომლებიც მართავენ დღეს COVID სიტუაციას მთელ ჩვენს ქვეყანაში და მათ მონოპოლიურ მფლობელობაში და საკუთრებაში არის დიდი ფარმაცევტული კომპანიების. ძალიან დიდი დრო დაჭირდება იმას, რომ ჩვენ ვისაუბროთ ყველა იმ სამართლებრივ ცდომილებაზე, რომელიც ამ ორ წელს განმავლობაში თავს მოგვახვია ხელისუფლებამ. ამას ჭირდება ალბათ არაერთი და ორი გადაცემა და საჭიროა, რომ მოსახლეობამ მართლაც ძირეულად იცოდეს ის ყველა ნაბიჯი, რომელიც გადადგეს ხალხის წინააღმდეგ. მე თამამად ვიტყვი, რომ ეს არის პირდაპირ მიმართული ჩვენი ქვეყნის გენოციდისკენ. პირდაპირ მიმართულია იმისკენ, რომ როდესაც ბავშვების აცრაზე იყო და ვაქცინაციაზე საუბარი, რამოდენიმე ადამიანის გარდა არავინ არ გამოსულა და პროტესტი არ გამოუთქვა. ბატონო ზვიადი უფრო კარგად ისაუბრებს, რამდენად მიღებული და მიზანშეწონილია სამედიცინო კუთხით, ბიოლოგიის კუთხით ბავშვების აცრაცა. ვიცი რომ მე იურისტმაც კი ვიცი რომ ბავშვის ორგანიზმი არ არის მატარებელი, არ მსგავსი ინფექციების და არ შეიძლება რომ მან შეინარჩუნოს გადასცეს და ასე შემდეგ. არავინ არ იღებს ხმას იმის წინააღმდეგ, რომ პენსიონერები ფაქტიურად მოისყიდეს 200 ლარიანი რაღაც კომპენსაციის გამო და მოხდა მართლაც ერთი პერიოდი, აუცილებლად ვიტყვი მაგასაც, და ეს იყო მართლაც დაცინვა, ისევე როგორც ლატარია, როდესაც ფაქტიურად მოახდინეს ადამიანების ყიდვა იმისთვის, რომ სტატისტიკა გაზრდილიყო. ამასთანავე აუცილებლად მინდა ხაზი გაუსვა მწვანე და წითელი პასპორტების საკითხს. დაიწყო უკვე მოძრაობა მწვანე პასპორტების წინააღმდეგ და ძალიან ბევრი გამოდის, რომ უნდა გააგდეს მწვანე პასპორტი და არ უნდა არსებობდეს და ასე შემდეგ. მაგრამ ჯერ არავის ჩვენს გარდა ხმარ გაუღია იმის შესახებ, რომ არსებობს წითელი სტატუსი. აქ არ არის, მინდა ჩემოკარგებო გითხრათ, რომ სტატუსი არ არის აქ საუბარი, წითელი გვექნება თუ მწვანე. აქ არის ყველაზე მთავარი მომენტი, რომ ყველა მოქალაქეს უკვე QR კოდი აქვს მინიჭებული წითელი სტატუსის და მწვანე სტატუსის მატარებელს. ყველა, ვისაც არ აქვს გადატანილი COVID-ი, ვისაც არ აქვს ვაქცინაცია ჩატარებული, ვინც არ ვიკეთებ ტესტებს, არ არსებობს საჭიროება და არ გვაქვს სურვილი, ყველას გვაქვს წითელი სტატუსი. ჩვენ ვატარებთ ეს წითელ სტატუსს და საკმარისია ცადოთ თუნდაც აპლიკაციის ნახვა ინტერესის გულისთვის, ჩვენ გვიაქტიურდება ეს სტატუსი და ჩვენი კოდი იწყებს უკვე მუშაობას. თავი არის, რომ დისკრიმინაციის მთავარი მატარებელი არის ამ შემთხვევაში წითელი სტატუსი მწვანე სტატუსთან შედარებით და უნდა გამოვიდეთ მთლიანად აი ამ სტატუსის წინამდებ, რომლის შემოღების დადგენილებაც კი არ არსებობს. ბატონო თემურ, სამართლებრივი აქტიც არ არსებობს. არსებობს მხოლოდ 322 დადგენილება თუ 23 მაპატია, ზუსტად არ მახსოვს, მის საფუძველზე გამოსცა ქალბატონმა ეკატერინე ტიკარაძე მწვანე პასპორტების ამოქმედების წესი. მაგრამ ის სამართლებრივი დოკუმენტი, რომ მიღებულია და დადგენილია მწვანე პასპორტები, მისი ამოქმედება არ არსებობს ბუნებაში, ისევე როგორც გვაჯერიმებდნენ ღია სივრცეში პირბადეების დარებისთვის და მხოლოდ რამოდენიმე თვის შემდეგ შეიტანეს ადმინისტრაციულ სამართალდამცავ კოდექსში, ზუსტად მსგავსი პრინციპით მოქმედებს დღეს მწვანე სტატუსი ჩვენს ქვეყანაში. მე მინდა მოუწოდო ჩვენს ხელისუფლებას და მთავრობას, რომ გადადგან ის ნაბიჯები, რომ იგრძნოს ქართველმა, რომ ჩვენ პატივს გვცემს ხელისუფლებას და პარლამენტიც და აღმასრულებელი ხელისუფლებაც აგრეთვე და მთავრობაც მთლიანად მოვიაზრებ ყველას. არც ერთხელ არ გამოსულა პრეზიდენტი იმის საუბარზე, რომ თუნდაც ეთქვა, რომ აი ბავშვების ვაქცინაციაზე ან დავფიქრებულიყავით, პირიქით საპატრიარქოში მიდის იმისთვის, რომ კურთხევა გაიცეს ვაქცინაციაზე. მე არ მესმის ქართველი ხალხი ამას როდემდე მოითხოს, მაგრამ
თუ არ იქნება მართლაც გონირული ნაბიჯები გადადგმული, თუ არ იქნება ქმედითი ღონისძიებები გატარებული და თუნდაც დღევანდელი დღე, როდესაც რეფერენდუმის საკითხის განხილვისას პირდაპირ პოლიტიკური გადაწყვეტილება მიიღო ცესკომ, არ ამგონია რომ ეს იყო სამომავლოდ კარგის მომტანი. Და ყველაზე ცუდი რაც არის ჩვენს ქვეყანაში უკვე სამართალი ძალიან დაბლადგას და სამართლის დონეს უკვე სცილდება და აღარც ამართლებს ამ დანიშნულებას. Არც ერთი მნიშვნელოვანი საკითხი არ არის სამართლებრივ ჭრილში გადაჭრილი. Კონკრეტულად რომ ვისაუბროთ, ყველა აბსოლუტურად გამოცემულია მხოლოდ იმისთვის, რომ კარგად იმართოს COVID პანდემია და მხოლოდ ერთეულები გამდიდრნენ ჯანმრთელ შემოსული თანხებით. ძალიან მოკლედ ერთ-ერთი ყველაზე დიდი პანდემიის გავრცელებას, რომელიც არის დაკავშირებული გეი აღლუმებიდან, ვაი საერთოდ მხარდაჭერა. რას თქვენ პირიქით კიდევ ერთხელ უფრო გაგიმტკიცდათ ის აზრი და საზოგადოებას გამტკიცდა ის აზრი, რომ ამ ქვეყნის უბედურება არის ნებისმიერი პოლიტიკოსი და ნებისმიერი პოლიტიკური ძალა, რომელიც იმართება ქვეყნის გარედან და არ ითვალისწინებს ხალხის ინტერესებს. შეიძლება წააგო რაღაც მომენტში, მაგრამ დარჩი შენს ხალხთან, ვიდრე გარედან რაც გიკარნახებს, თქვათ, საერთაშორისო სავალუტო თუ თქვათ იგივე ჯანდაცვის ორგანიზაცია. თქვენ რა გიგვირთ ახლა, როდესაც თქვათ შედგა დაოსის ბოლო კონგრესი და რა მოხსენებაც გააკეთა იქ მისმა პრეზიდენტმა, ინკლუზიური კაპიტალიზმი რას ნიშნავს, ეროვნული საზღვრების მოშლაზეა ლაპარაკი, ერთიანი ხელისუფლება, აი რას თქვენ ძალით ამისკენ არის გადადგმული პირველი ნაბიჯი, რომ ვისჭირდებაო ეროვნული ხელისუფლებები და ვისჭირდება ეროვნული საზღვრებიო. Ну, ესე კორპორაციები უნდა მართავდნენ ქვეყანას და კორპორაცია არ იქნება როგორი, რომელიღაც საფინანსო, რომელიღაც სამედიცინო, რომელიღაც რაღაც და ასე შემდგომ. ეხლა კარგია რომ დაიწყო სოფლიოში ბატონ ზვიად ისეთი პროცესები, დაიწყო კი არა, გრძელდება დიდი ხანია. პირველივე მე გერმანიაში ვათუმად ვალიერები, იგივე ავსტრიაში, იგივე ჰოლანდიაში, იგივე ამერიკაში, სხვაგან და სხვაგან ძალიან ბევრგან და მიდის ეხლა პროცესები. აი ჩეხეთში იყო ყველაზე მძიმე მდგომარეობა და აკრძალვები, მაგრამ უკვე ჩეხეთში შეიძლება 1 მარტს გაუქმდე საერთოდ ეს პასპორტების სისტემა და ძალიან ბევრი ქვეყანა მიდის ამ გზისკენ, იმიტომ რომ დაინახეს, რომ ხალხს აპირისპირებენ ერთმანეთთან და უბრალოდ არელოდნენ ასე წინააღმდეგობას თუ წააცხდებოდნენ ხელისუფლებები. ეს არის ჩვენ წინააღმდეგობა, ხე ხმუშტი ხო არ უნდა დავარტყათ ერთმანეთს, მაგრამ ხომ უნდა იყოს ნორმალური ადამიანური კამათი და მსჯელობა იმ საკითხებზე, რომელიც აუცილებელია ქვეყნის განვითარებისთვის. ბატონო ზვიადი, ეს წოთით ბატონო ზვიადი სანამ დაიწყოს, მე მინდა ერთ მაგალითი მოგვიყვანო. პოლონეთი საპატიო წევრია ევროკავშირის, ყველა ვიცით, და როდესაც მას ულტიმატუმი წაუყენეს, რომ ჯანმრთელ კონსტიტუციით და აგრეთვე ევროკავშირის კონსტიტუციის გავლენით უნდა მომხდარიყო აი ამ ვაქცინაციასთან დაკავშირებული ღონისძიებების გატარება, იმდენად დიდი საპროტესტო წინააღმდეგობა დაიწყო პოლონეთში, იმდენად დადგა ხელისუფლება ხალხის გვერდით, რომ დღესაც ვერ განახორციელეს. ჩვენთან ზუსტად ეს პრობლემაა, რომ ხალხის გამოძახის ხმას არავინ არ უდებს ყურს, არ აინტერესებს ხალხის ხმა და დღეს ზუსტად ეგ ინტერესი დამთავრდა ჩვენს ქვეყანაში და კიდევ აუცილებლად უნდა ვახსენო ჩვენი სახალხო დამცველი ბოდიშ გიხტის ზვიად, სახალხო წაგართვით სიტყვა, სახალხო დამცველი, რომელიც ყველამ კარგად ვიცით, რომ ვის ინტერესებს ატარებს ზუსტად იმ ფონზე, როდესაც ეს LGBT-ს მსვლელობასთან დაკავშირებით პრეზიდენტმა და საპატრიარქომ თავის უკაცრავ პრემიერ-მინისტრმა და საპატრიარქომ ხალხის მხარე დაეჭირეს, ძალიან მცირე პერიოდის შემდეგ გამოდის და აკეთებს განცხადებას, რომ თურმე საქართველოში დროა დაკანონდეს ერთსქესიანთა ქორწინება. ამის შემდეგ იმის ილუზია, რომ ჩვენი სახალხო დამცველი დაიცავს თუნდაც ბავშვებს ვაქცინაციისგან ან იძულებისაგან, რაც ყველაზე მთავარია, იძულებითი ვაქცინაციისაგან და ხალხი, რომელიც სამსახურებიდან გაათავისუფლეს და გამოყარეს პირდაპირ ამ სიტყვის მნიშვნელობით, იმის გამო, რომ ისინი ვაქცინაციაზე უარს ამბობენ, სახალხო დამცველისთვის ინტერესის სფეროს არ წარმოადგენს და ილუზია იმის, რომ ხელისუფლება გვერდით დაგვიდგება, უკვე ფაქტიურად ჩვენ აღარა გვაქვს და კიდევ უფრო ჩვენ უნდა დავდგეთ მაგრად, ეგა თავი და დავდგეთ ქართულად, გავდგეთ სახელმწიფოებრიად და ვიფიქროთ ჩვენი ქვეყნის, ამ ქვეყნის გადარჩენა ქვეყნის გარეთ არ არის. ამ ქვეყანას არ ფტრები არ ყავს ქვეყნის გარეთ. ამ ქვეყნის გადარჩენა არის ქვეყნის შიგნით და ამ ქვეყნის მტერი არის, მკვდელიც არის ქვეყნის შიგნით, ვინც იმართება გარედან.
და ვინც არ იცის ხალხის ინტერესი რა რაშია. ბატონო ზვიეთ, თქვენი სიტყვა მთავარია, იმიტომ რომ მაინც პროფესიონალი. დიდი მადლობა პირველში ბატონო თემურ, რომ მოგვეწიეთ საშუალება, საშუალებით მივმართოთ კიდევ ერთხელ მოსახლეობას და ჩვენი პოზიცია გავაცნოთ აი ამ ყველაფერთან დაკავშირებით, რაც ხდება ბოლო 2 წლის განმავლობაში. როგორც უკვე ახსენეთ, მე ამ საკითხში ჩართული ვარ უკვე 2 წელიწადია და უდგები როგორც პროფესიონალი და ვაანალიზებ ყველაფერს იმ ემპირიულ მონაცემებს, რომელიც უკვე დაგროვდა, როგორც ვირუსთან დაკავშირებით, მის ბუნებასთან დაკავშირებით, მისი ეპიდემიოლოგიური მახასიათებლების შესახებ, ასევე იმ მთავარ საკითხზე, რასაც ჰქვია ვაქცინაცია მოსახლეობის და ეს არის საყოველთაო ვაქცინაცია, რომლის მსგავსი არათუ 21 საუკუნეში, მე-20 საუკუნეშიც არ განხორციელებულა და რომლის ჩანასახები 30-იანი, 40-იანი წლებიდან იღებდა სათავეს ფაშისტურ გერმანიაში, როდესაც ხდებოდა ადამიანების ძალისმიერი მეთოდებით ჩართვა სამედიცინო ექსპერიმენტებში და საბოლოოდ ყველა ძალიან კარგად იცის, რომ მეორე მსოფლიო ომის დასრულების შემდეგ გაიმართა ნიურნბერგის პროცესი, გასამართლებული იქნან არა მხოლოდ ფაშისტური მესამე რაიხის ხელმძღვანელი პირები, არამედ ექიმებიც, მათ შორის ვინც უშუალოდ მონაწილეობდნენ და ატარებდნენ ადამიანებზე იმ არაადამიანურ ექსპერიმენტებს, რომლის შედეგად მილიონობით ადამიანი იქნა მოკვდინებული. და ისტორიამ სამწუხაროდ იცის გამეორება, როდესაც მის გაკვეთილებს ივიწყებს ადამიანი და ჩვენ დავდექით 21 საუკუნის უკვე 20-იანი წლების დასასრულს და 30-იანი წლების დასაწყისში, ზუსტად იგივე დილემის წინაშე, მაგრამ გაცილებით უფრო მასშტაბური დილემის წინაშე. ჩვენი გუნდი მოუწოდებს ადამიანებს, რომ პირველ რიგში გაიგონ ინფორმაცია, ზუსტად გაიაზრონ, რასთან აქვს საქმე, აწონ-დაწონონ ყველა რისკი და ყველა დადებითი თვისება, ასე ვთქვათ, იმ პროცესის, რომელიც თავს მოგვახვიეს და ზოგადად ეს პანდემია არის მართული იმისთვის, რომ ძალდატანების რეჟიმში მოხდეს ადამიანების ვაქცინაცია, არაპირდაპირ, თუმცა უკვე ევროკომისიის პრეზიდენტმა, ქალბატონმა ურსულა ფონ დერ ლაიენმა პირდაპირ განაცხადა, მოუწოდა ევროპის კავშირის ქვეყნებს, რომ დროა უარი თქვათ ნიურნბერგის კოდექსის აი ამ დათქმაზე, როდესაც არ გვაქვს უფლება ადამიანებს ძალით ჩაუტაროთ რაიმე სამედიცინო მანიპულაცია და უნდა გადაიხედოს ეს კოდექსი და რომ ევროპაში, ევროკავშირის შიგნით უნდა შემოვიღოთ სავალდებულო ვაქცინაციის, ასე ვთქვათ, უფლება უნდა შემოვიღოთ, რითაც მან წერტილი დაუსვა ევროპაში დემოკრატიას და მთლიანად უკვე ვექტორმა გადაინაცვლა ტოტალიტარული, ავტორიტარული ერთმართველობითი სისტემისკენ. და აი ზუსტად ამის გაგრძელება, უბრალოდ ამის წინამორბედი გახდათ ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ ჩატარებული აი ეს ასამბლეა, რომელზედაც ვისაუბრეთ და დღეს ქონდა ზუსტად ამ თემაზე ასევე საუბარი ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში, სადაც უკვე ნათლად ჩანს, საიდკენ მიდის მსოფლიო. ჩვენ გვინდა, რომ დავიცვათ ჩვენი ქვეყანა აი ამ უბედურებისგან. ეს არის დაწყებული სახელმწიფოებრივი სუვერენიტეტის ხელყოფა და ასევე ამავე დროს ეს არის ადამიანთა პირდაპირი გენოციდისკენ გადადგმული ნაბიჯი. რატომ გენოციდისკენ, ახლავე აღეცნით. აი დღეს ახლა უკვე ვიცით, რომ გავრცელდა თითქოს ახალი შტამი, რომელსაც დაარქვეს ომიკრონი. საიდან გაჩნდა ეს შტამი? ან როგორ შეიძლება მომხდარიყო, რომ აი ეს პროცესები, რომელიც თითქოს და ბუნებრივად მიმდინარეობს, აი ესეთი მკვეთრი და ესეთი რადიკალური ცვლილება გაჩნდა ერთ სამხრეთ აფრიკაში სადღაც და ძალიან მოკლე ხანში უცებ მოედა მთელს დედამიწას. მეგობრებო, არაერთხელ მითქვამს და კიდევ გავიმეორებ, როდესაც პრეზიდენტ ბაიდენის დავალებით ამერიკის ცენტრალურმა სადაზვერვო კომისიის სამმართველო ჩაატარა მოკვლევა და მოიძია სადაზვერვო და სხვა სახის ინფორმაციები უჰანის ლაბორატორიასთან დაკავშირებით, მის მიერ წარდგენილ ანგარიში აღნიშნულია, რომ უჰანში
არა ერთი და ორი, არამედ 22000 სხვადასხვა შტამის რაც დაკავშირებულია კორონავირუსის ფუნქციის გაზრდასთან. 22000 სხვადასხვა შტამი არის დაფიქსირებული. და როდესაც უნდათ ხან ერთ შტამს გამოუშვებენ, ხან მეორეს გამოუშვებენ, ამას ვაცხადებენ პირდაპირ ყოველგვარ მოლოდების გარეშე. როდესაც პრეზიდენტ ტრამპს ან იგივე ბატონ დოქტორ რობერტ რედფილდს, რომელიც გახდა პრეზიდენტ ტრამპის ადმინისტრაციის დროს CDC-ის, ანუ დაავადებათა კონტროლისა და პრევენციის ცენტრების ხელმძღვანელი ამერიკის შეერთებულ შტატებში, როდესაც მასაც ეკითხებიან, რომ ხო არ იყო ეს ჩინეთის მხრიდან შეგნებულად გადადგმული ნაბიჯი, როდესაც მან მსოფლიოს ბიოლოგიური ომი გამოუცხადა და აი ფაქტიოდ ჩვენ ომში ვიმყოფ. და ამას გვიმეორებს სხვადასხვა ყველა დაწყებული გამყარებიდან ძალიან ბევრჯერ გაისმარო, ჩვენ ვებძვით. ჩვენ ომში ვართ, ჩვენ უხილავ მტერს ვებძვით, მაგრამ არავინ არ აკონკრეტებს ვის კონკრეტულად ან რას ვებძვით. ვირუსი არ არის უხილავის ძალიან ცხილული ორგანიზმია, თუმცა შესაბამისად დააკვირდებით, მაგრამ თავი აქ სხვა საკითხია. აქ საკითხი დგას ასე, ეს იყო ხელოვნურად გავრცელებული ვირუსი თუ რაღაც გაჟონვა მოხდა შემთხვევით. ჩემი პირადი მოსაზრებაა, რა თქმა უნდა, და ეს არავის არ ვახვევ თავს, მაგრამ შეიძლება ძალიან ბევრი მეთანხმებოდეს. ეს არის ჩინეთის მიერ დაწყებული სოფლიო ბიოლოგიური ომი, რომელშიც ჩვენ დაუნებურად კი ჩვენ ნებისაწინააღმდეგოდ აღმოჩნდით ჩათრეულები და ჩვენ ზუსტად დღეს, როდესაც ბატონმა ლევან ჩხიკვაძემ იცაუბრა, ეს ხაზგასმით ითქვა, რომ ეს არ არის ჩვენი ომი და ჩვენი ქვეყანა უნდა გამოვიყვანოთ ამ ომიდან, უნდა დასრულდეს საქართველოში ეს პანდემია იმ გზით, რომ სადაც არ ვრცელდება ჯანმოს, ასე ვთქვათ, ის მართველობა და დღესდღეობით აფრიკის ქვეყნები განზედგან ან რაღაცნაირად თითქოს იზოლირებულები აღმოჩნდნენ. ძალიან ბევრი აფრიკის ქვეყანა, მათ შორის აი სულ ახლახან ნიგერიაში გაანადგურეს 1 მილიონი დოზა ასტაზენეკას ვაქცინა და ხალხის მოთხოვნით მოხდა ეს ყველაფერი. ნიგერიის მთავრობამ მიიღო გადაწყვეტილება, რომ ვადის გასვლის პერიოდთან მიახლოებული ვადიანობის მქონე ვაქცინები 1 მილიონი დოზა, კიდევ ვიმეორებ, ასტრაზენეკასი გაანადგურა. ამის კადრები ყველამ ნახე და ჩვენთან ვადა გასულ ვაქცინებს ვადა გაუგრძელეს რაღაც ასწაულებრივი გზით და ნუ ეს რა თქმა უნდა ჩამაში ჩართულიყო თვითონ ფაიზერის კომპანიაც, რომელმაც ასევე რაღაცა კომუნიკაცია შეადგინა და თქვა, რომ აი ვაქცინებს კი აყრია და კი აქვს ასეთი ვადიანობის მითითება, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია თავმოთ თქვა, რომ სამი თვე კიდე ექნება მას ვაქცინიანობის ვადა და მოდი ესე გავუგზავნოთ. აი რაოდენი კონტრასტია ნიგერიის ხელისუფლების გადაწყვეტილებასა და საქართველოს ხელისუფლების გადაწყვეტილებებს შორის. ნიგერიის ხელისუფლება თავისუფალია, იმიტომ რომ მას არ უნდა არსად შესვლა და საქართველოს ხელისუფლება არ არის თავისუფალი. ხო და აი მაგაშია საქართველოს ან კიდე სხვაგან უნდა შევიდეთ, თუმცა ეს არის საქართველოსში პოლიტიზებულია ყველაფერი. მაღალ კომპენსაციას ვერ მიიღებენ. აი რისი თქვა მინდა, რომ ასე ვთქვათ, შევაჯეროთ. ჩვენი ნაბიჯი დღევანდელი რაც ხალბატონმა ფატიმი საუბრა, მიმართულია პირველ რიგში ჩვენი სახელმწიფოებრივი სუვერენიტეტის შენარჩუნებისკენ, მეორე ჩვენი ერის, ჩვენი ხალხის, ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის დაცვისკენ, ვინაიდან იმ შემთხვევაში თუ კი ყველაფერი ის რაც უკვე ჩაფიქრებულია და 2024 წლის თვის უნდა დასრულდეს ეს პროცესი და თუ კი ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია მიიღებს იმ უფლებამოსილებას, იმ დელეგირებას ეროვნული სახელმწიფოებისგან, რომ ნებისმიერი მსგავსი პანდემიის ან გაჩენის შემთხვევაში თელსოფლიოში, ანუ უფრო სწორედ მისი იურისდიქციის ქვეშ მყოფი ქვეყნების ტერიტორიაზე განახორციელოს ნებისმიერი ქმედება, რასაც ის ჩათვლის აუცილებლად პანდემიების წინააღმდეგ საბრძოლველად, მათ შორის საჯარისო ფორმირების შეყვანის და მოსახლეობის არასასურველი ევაკუაციის ჩათვლით, კონსტიტუციის შეჩერებით. კონსტიტუციის შეჩერების ჩათვლით. ეს ნიშნავს სოფლიოში ჯანმოს ხელით დიქტატორული სისტემის დამკვიდრებას. ერთადერთი გამოსავალი არის ის, რომ ჩვენ ამ სისტემის გარეთ უნდა გავიდეთ. ამაზე საერთოდ არ გქონდა შეკითხვები. უბრალოდ ერთმა დასვა კომისიის წევრმა შეკითხვა და ასეთი
პესიმისტური განწყობა გამოხატარო. რა აზრი აქვს თუ კი მაინც მოგვერევიან? და მე კითხვაზე კითხვით უპასუხე კი, მაგრამ რა აზრი აქვს მაშინ რუსეთთან ჭიდაობას? თუ ასე ვთქვათ, დავანებოთ თავი ჩვენი ტერიტორიების, მიტაცებული ტერიტორიების უკან დაბრუნების მცდელობას და ვთქვათ, რომ კი ბატონო, დაკარგულია და მაინც ვერ მოვერევით რუსეთს და დავანებოთ თავი. ესეთი მიდგომით, რომ აცებული ემართათ ჩვენს სახელოვან მეფეებს, ჩვენი ქვეყანა, ჩვენ დღეს საერთოდ არც ვიაცებებდით, არც ტერიტორია იქნებოდა საქართველოს წოდებული და იქნებოდა რაღაცა, ასე ვთქვათ, სათარეშო სულ სხვა ხალხების და სულ სხვა ტომების. ამიტომ კიდევ ერთხელ მინდა დიდი მადლობა გადაგიხადოთ ტელემაყურებლებს იმისთვის, რომ გვისმენთ, იზიარეთ ჩვენს მიდგომებს, ჩვენს პოზიციებს. მინდა მოგილოცოთ ამდეგი ახალი წელი, მინდა მოგილოცოთ ამდეგი შობა და ვისურვებდი, რომ ჩვენმა ერთობლივმა ბრძოლამ გამოიღოს ის ნაყოფი, რომელიც გადაარჩენს ჩვენს ქვეყანას, გადაარჩენს ჩვენს ერთს და ჩვენ შვილებს და შვილიშვილებს შემოუნახავს ამ ქვეყანას, რომელიც მრავალი ათასი წლის განმავლობაში აი აქ არსებობდა, არსებობს და უნდა იარსებოს. ეს არის ჩემი დიდი მადლობა. ბატონო ზვიად, მე ერთი ჩვენ ადრე ჩეხდრა რომ ქონდა, გარკვეულწილად მე აღმოჩნდი უხერხულ მდგომარეობაში, როდესაც ბატონო ვირანთა საუბარი რომ დავიწყე, გამოვხატე საერთო განწყობა, რომლითაც როგორც თქვენ მომამზადეს სპეციალისტებმა და მითხრეს, რომ არც ჯანმოს მიღებული არა აქვს და გამოცხადებული არა აქვს, რომ ეს არის მსოფლიო რაღაცისა და არც საქართველოში პარლამენტს არა აქვს მიღებული. ბატონმა ამირანმა მე მითხრა, რომ ყველაფერი ერთიც და მეორეც მიღებულია. Ну, в შემთხვევაში თქვენი როგორც პროფესიონალის და კაბატონი ფათის როგორც იურისტის, რომ ან უნდა დავეთანხმოთ იმას, ან უნდა შევეწინააღმდეგოთ, აი თქვენ როგორ უყურებთ? ხოლმე ეს ფათი უპასუხოს იურიდიულ ასპექტებს და მე უკვე მის, ასე ვთქვათ, იმ პროფესიულ ნარატივებზე ვისაუბრებ, რომელიც რომელსაც თავს გვახურებ. აი ამ კითხვაზე იმდენად მარტივია პასუხი, რომ არც საჭიროც არ არის თითქოს საუბარი, თუმცა მე მაინც ვიტყვე ერთ რამეს, როდესაც ჩვენ კითხვები დავაგზავნეთ ოფიციალურად და მოვითხოვოთ ის ოფიციალური დოკუმენტი, რომლითაც ჯანომ გამოაცხადა პანდემია, ხოლო საქართველოში გამოცხადა ეპიდემია, არავინ არ მოგწერა პასუხი, მხოლოდ სახალხო დამცველი შეცდა ბრჭყალებს შემამბობ და გამოგვიგზავნა ესეთი დოკუმენტი, რომელიც ჩვენს გქონდა, რა თქმა უნდა, რომ 2020 წლის 11 მარტს ჯანმო მსოფლიოში არსებული მდგომარეობა შეაფასა როგორც პანდემია. ანუ მოხდა შეფასება. ეს არის ერთადერთი დოკუმენტი, ანუ სამართლებრივი აქტი, რომელშიდაც მოხსენებულია სიტყვა პანდემია და არის შეფასებული. რაც შეეხება ოფიციალურად გამოცხადებას, ძალიან ახლო წარსულში თვითონ ჯარმომ გააკეთა განცხადება იმის თაობაზე, რომ პანდემია არ იყო გამოცხადებული და მათ არ გააჩნიათ კანონი პანდემიისა და ეპიდემიების გამოცხადების შესახებ მსოფლიოს ქვეყნებში. და მხოლოდ ეხლა დაიწყეს ამ კანონზე მუშაობა. რაც შეეხება ბატონ ამირანს, ჩვენ გქონდა სხვადასხვა ადგილებში შეხვედრა ბატონ ამირანთან. მე უდიდეს პატივს მის პროფესიონალიზმს, მე არა მაქვს იმაზე თავი, რომ ბატონი ამირანი არ არის პროფესიონალი და მან არ იცის ის სფერო, რასაც მუშაობს და სადაც არის ჩართული, მაგრამ მე მინდა გითხრათ, რომ ის ხელმძღვანელობს დღეს საკმაოდ მასშტაბურ COVID პანდემიას ჩვენს ქვეყანაში და მისი ყველა წინადადება თუ შეფასება გამოწვეულია სწორედ მისი თანამდებობების მდგომარეობიდან. მე მინდა გითხრათ, რომ მსოფლიოს არ გამოცხადებია პანდემია. ჩვენს არის ოფიციალური დოკუმენტია ჯანმოს განცხადების, ზუსტად იმ შეკრებაზე იყო აგრეთვე გამოცხადებული, რომ 2022 წელს უნდა მოხდეს პანდემიებისა და ეპიდემიების გამოცხადების შესახებ ხელმოწერა სხვადასხვა ქვეყნების თანხმობით, რომ მათ ქვეყნებში, ვინც არის ჯანმოს წევრი, უფლება ჰქონდეთ გამოაცხადონ პანდემია და ეპიდემია. და სწორედ ეს ადესტურა, პირდაპირ, ანუ ჯანმოს მიეცემა, შემუშავდება კანონი, რომელიც ზუსტად გაწერს იმ სამართლებრივ ნაბიჯებს, რომლითაც გამოცხადება პანდემია მსოფლიოში, ხოლო ეპიდემია სხვადასხვა ქვეყანაში. ანუ ჯანმოს მიეცემა ერთადერთ ორგანიზაციას იმის უფლება, რომ თავისი სურვილის მიხედვით გამოაცხადოს, როცა მოესურება პანდემია. სწორედ ამის წინააღმდეგ ვიბრძვით. ხოლო ბატონო თემო, რაც შეეხება თქვენს კითხვას, კიდევ ერთხელ ხმამაღლა ვაცხადებ, რომ არ არსებობს 2020 წლის
პანდემიის გამოცხადების შესახებ ოფიციალური დოკუმენტი და არც პარლამენტს არ გამოუცხადებია ჩვენს ქვეყანაში ეპიდემია. რა შეეხება საგანგებო მდგომარეობას? და პარლამენტს დააცხადებდეს თუ თავრობა შეუძლია. ეპიდემია არის იტყვის ფათი, მაგრამ ჩავეწერ ეპიდემია არის საგანგებო მდგომარეობის ერთ-ერთი ფორმა. და აი ეს ეპიდემია გამოცხადებული ეპიდემია არ არის. არსებობს საგანგებო მდგომარეობის გამოცხადების შესახებ პარლამენტის გადაწყვეტილება, მაგრამ რა დაედო ამას საფუძვლად ეს დოკუმენტი არ არსებობს. აგრეთვე არ იყო, როცა პრეზიდენტმა გამოგვიცხადა საგანგებო მდგომარეობა, საკოორდინაციო საბჭოც არ იყო შექმნილი. რას დაეყრდნო, ჩვენ როცა ვკითხულობთ, პრეზიდენტი ვის დასკვნას დაეყრდნო, რომ ქვეყანაში საჭიროა საგანგებო მდგომარეობის გამოცხადება, როცა სულ რამოდენიმე ერთეული ადამიანი იყო ამ ვირუსით დაავადებული. ამის შესახებ ჩვენ პასუხი დღემდე არ გვაქვს მიღებული, სხვათა შორის არც პრეზიდენტის აპარატისგან და ადმინისტრაციისგან და არც მთავრობისგან, რა თქმა უნდა, პარლამენტის საერთოდ პასუხებს არაფერზე არ ეძლევა და კიდევ ერთხელ ვადასტურებ, რომ ჩვენ ქვეყანაში ისე გამოცხადდა ის რამოდენიმე თვიანი საგანგებო მდგომარეობა, რომ არ იყო გამოცხადებული ეპიდემია, არ იყო შექმნილი საკოორდინაციო საბჭო, რომელსაც ზუსტად უნდა მიეცა მითითებები იმის თაობაზე, რომ ქვეყანაში მდგომარეობა არის საგანგაშო. ამის შესახებ ჩვენ გვაქვს ოფიციალური დოკუმენტები, ისევ თავიანთი გამოგზავნილი. და როდესაც ჩვენ ისე სხვადასხვა ბატონ ამირა გამყელზესაც მიმართეთ ჩვენ შეკითხვით, ბატონოს ვიეთ გახსოვთ ალბათ პანდემიისა და ეპიდემიის შესახებ და ისე დიდი მადლობა ბატონო ამირან იმ წიგნისთვის, რომელიც გამოგვიგზავნეთ, თავიანთი დაწერილი წიგნი გამოგვიგზავნა, რომელსაც ხელს აწერს ბატონი ამირანი, ბატონი პატაინაძე და კიდევ სხვებიც, როგორ დავითვალოთ დაავადებები ეპიდემიის თუ პანდემიის დროს. ჩვენ ეს შეკითხვა არ დაგვისვია, ჩვენ შეგვეძლოს წიგნი მოგვეძიებია ისედაც და მე უსმინე თქვენს გადაცემას ბატონ ამირანთან ერთად, იქ იყო გაკრიტნა თქვამი იმ საკითხებზე, როცა ჩვენ თქვენ ესაუბრეთ, რომ შეხვედრა მომხდარიყო რაღაც ერთად საუბარი და მან ესეთი რაღაც გვარ დედამიწის თორცები გარშემოწერობა თუ რაღაც ამდაგვარი ახსენა, ეს ცოტა არ იყოს ისეთი კნინობითი შეურაცხყოფით საუბარი იყო, მაგრამ მე მინდა აღნიშნო, რომ არ გვეპარება ეჭვი არავის პროფესიონალში, მაგრამ ის ჩვენი გუნდის წევრები, ის სხვა მოქალაქეები, რომლებიც არჩანან მხოლოდ იმის გამო, რომ მათ არ უნდა დაკარგონ შემოსავალი, ესე ვთქვა, და დღეს ამსახური შევნა, რომ ჩვენს ქვეყანაში პრობლემაა, ეს არ წარმოადგენს არავისთვის საიდუმლოს. ისინი ძალიან დიდი პროფესიონალები არიან და ვითარდებიან ყოველ დღე. მათთვისაც ძალიან კარგად ცნობილია ყველა ის სამედიცინო ასპექტი თუ სამეცნიერო, რომელსაც ხალხს უსმევს ბატონი ამირანი, და რატომღაც დარწმუნებულია, რომ მხოლოდ მას და მის გუნდს შეუძლია ქვეყნის მართვა პანდემიის, ქვეყანაში პანდემიის მართვა. ამიტომ მე მიმაჩნია, რომ ის შეხვედრა თვითონ გამყელიძის გუნცა და სხვა ალტერნატიული აზრის და მოსაზრებების მქონე პროფესიონალებს შორის აუცილებელი იყო თავიდანვე. ის კონფერენცია, რომელიც განათლების სამინისტრომ დაორგანიზა და შედგა უკვე, უნდა შემდგარიყო ძალიან ადრე, უნდა მომხდარიყო ხალხის აზრის გათვალისწინება. ჩვენი ინიციატივა იყო. კი, ეს ჩვენი ინიციატივა იყო და მადლობა მინდა ვისარგებლოთ თქვენი ეთერით გადაუხადო განათლების სამინისტროს და ქალბატონ ნონოკას, მან ჩვენი ინიციატივა მართლაც აიტაცა და ორდღიანი ფორუმი შედგა და გაზაფხულზე იქნება სამეცნიერო კონფერენცია. იქ გამოვიდა ათეულობით ექიმი. მათი აზრი იყო ერთი, აბსოლუტურად ყველა ყალიბდებოდა ერთ აზრზე, რომ საჭირო არის ბუნებრივი იმუნიტეტის გაძლიერება და ვიტამინების მიღება იმისთვის, რომ ებრძოლო ამ ვირუსს. არავის არ ისაუბრია იქ რატომღაც ამ ვაქცინების ან რაღაც ამ სიკეთეებზე, რომელზედაც ჩვენ მოგვიწოდებდნენ, რომ გვისაუბრა. არავინ არ საუბრობდა იმაზე, რომ ეს პანდემიის პირობები და მართვა იყო გამართლებული პირიქით. მე გეტყვით, რომ ჩვენი გუნდის ერთ-ერთი წევრი, სადოქტორო ნამუშევარი არის ზუსტად ჯანდაცვის, საზოგადოებრივი ჯანდაცვის სფერო და გამოკვლევები ჰქონდა ჩატარებული 20-21 წლებში და აღმოჩნდა, რომ მართვა პანდემიის საერთოდ ამოვარდნილი იყო კონტექსტიდან. რასაც ქვია მართვა და რაც გათვალისწინებულია საერთაშორისო ნორმებით. მართლა არ ხდებოდა იმ საკითხების გათვალისწინება, რაც მოსახლეობას მართლაც გამოიყვანდა მდგომარეობიდან, თუ კი ეს მდგომარეობა არსებობდა. აქედან გამომდინარე ეს ღონისძიებები, სიძულებითი ნაჯბიჯები, რისი გაკეთებაც ხალხს აიძულეს, საერთოდ არ გამომდინარეობდა და არ იყო მიმართული ადამიანის სიცოცხლისა და ჯანმრთელობის დაცვისკენ. და ეს ყველაფერი იყო მხოლოდ იმიტომ, რომ სამართლებრივი ჩარჩოების აცდენით უკანონოდ
მოგვახვიეს თავს პანდემია და ეპიდემია, რომლის არსებობას ვერაფრით ვერ დაამტკიცებდა, ვერ ჯანმო და ვერ ჩვენი ქვეყანა, იმიტომ რომ პანდემიას და ეპიდემიის არსებობას თავისი წინაპირობები გააჩნია. ხოლო მსგავსი ვირუსები გვახსოვს ჩვენ, თათმის გრიპი, გვახსოვს ღორის გრიპი და არანაკლები შედეგები ჰქონდა მათ. რა თქმა უნდა, არავის რატომღაც მაშინ არც ვაქცინაზე იყო ლაპარაკი, არც COVID პასპორტების გაცემაზე. Da ეს ყველაფერი მიუთითებს იმაზე, რომ ეს იყო შეგნებულად გადადგმული ნაბიჯები, იმისკენ რომ საქართველო იყოს ჩათრეული ერთიანი მსოფლიო მართვის სისტემაში და ჩვენ ვიყოთ ფაქტიურად ყურმოჭრილი მონები და რასაც ჯანმო და მისი მართველები მოისურვებენ, აკეთებს ნოქართულ ხალხს. ეს როგორ არის ისეთ რომ მაინც რადგან ვიყავი იმ გადაცემაში და მაშინ რაც ვთქვი იგივე მინდა ზოგიერთი რომ დავა კონკრეტო, იმიტომ რომ არ გამოვიდეს ახლა რა ბატონი ამირანი არის. ბატონი ამირანი პრინციპში ყველა ინციდენტებს დაეთანხმა, რომელიც ჩვენ შევთავაზეთ. ანუ ლაპარაკია კონფერენციის მოწყობაზე, ლაპარაკია იმაზე რომ თქვა ეს დიალოგი შედგეს, საუბარი იყოს, მეც ვეთანხმები მას ერთ რამეში რომ ესე იგი ეს არ უნდა იყოს ავტორიტეტის მოპოვებისთვის, ეს არ უნდა იყოს პოლიტიზებული არ უნდა იყოს. მე მაინც მიმაჩნია, რომ ეს ახლა კაბინეტი და ბატონზვია თქვენ გაიზიარებთ, არ გაიზიარებთ, არ ვიცი ამას საუბარი არ ქონია, მაგრამ პოლიტიზებული ეს სისტემა საქართველოში. საქართველოში მე ყოველთვის გადაცემები მაქვს, ვარიდებდი ამაზე თავს და ძალიან ბევრი მომიწოდებდა, იცით რა, აი გამოდით ქუჩაში, გამოიყვანეთ ხალხი, ეს გააკეთეთ, ის გააკეთეთ. მე არ მინდა ყალბი ავტორიტეტი, მე არ მინდა რომ ამით თქვა, როცა მიკრობიოლოგი საუბრობს და იურისტი საუბრობს რაღაც იმაზე, მე ამას უნდა მოусმინო. მაგრამ ის რომ თქვა, თქვენ რომ არ გაგეკეთებინათ განცხადება ჩემი ბატონ ამირანთან შეხვედრის შემდგომ, თქვენ რო არ მოგეთხოვა ჩვენთან შეხვედრა და რო არ გესაუბრა ჩვენ, ეს შეხვედრაც არ შედგებოდა დღევანდელი, იმიტომ რომ მე არ მინდა სხვების გაჭირებაზე რაღაც ავტორიტეტი მოეპოვა და არც ვაპირებ დღეს. მე თქვენ არ ვაპირებ. არა, არა, გეთანხმები თქვენ ახლა, თქვენ მიკრობიოლოგი ხართ. თქვენ უნდა დავიცვათ ჩვენ ახლა, რა თქმა უნდა, ხელისუფლებას რო სწორი პოზიცია დაეჭირა თავიდან და უფრო მეც გეტყვით, ეს საქმე რომ ექიმებისთვის მიენდოთ. აბსოლუტურად გეტყვით. მე გარწმუნებ თქვენ რომ ეს გაცილებით უკეთესად წავიდოდა ქვეყანაში. რომ თავიდანვე რაღაც საზოგადოებრივი საბჭო შექმნილიყო. აი მაგის გამო და ბატონ თემო თუ შეიძლება ჩვენი მოთხოვნა, ერთ-ერთი ძირითადი მოთხოვნა, რომელიც ჯერ კიდე 24 ივლისს ჩვენ ჩავატარეთ აქცია პარლამენტის შენობის წინ და იქ გავაჟღერეთ პეტიცია. პირველი პეტიცია. პირველი პეტიცია, რომელიც მე 25 ივლისს შევიდა პრემიერ-მინისტრის სახელზე სახელმწიფო კანცელარიაში. იქ ერთ-ერთი მოთხოვნა იყო, რომ აი საკოორდინაციო საბჭო უნდა გაფართოვდეს. უნდა რეფორმა მოხდეს იმ საბჭოში და იქ უნდა შევიდნენ დამოუკიდებელი სპეციალისტები, ვინ სისტემის ნაწილები კი არ არიან და ესე დირექტიულად კი არ იმართებიან, არამედ დამოუკიდებელი პროფესიული აზრის გაჟღერება შეუძლია და ამ გადაწყვეტილებებში მონაწილეობა უნდა იყოს საზოგადოების. სხვანაირად არ გამოვა, როგორ შეიძლება 10-მა, 20-მა, ანუ თუნდაც 30-მა ადამიანმა 3,728,000 ადამიანის რაც არის ოფიციალური სტატისტიკა, ჩვენი სიცოცხლის და მომავლის გადაწყვეტილება მიიღოს. ეს არის გამორიცხული. ოდესაც ასეთი მასშტაბის გადაწყვეტილებებს იღებენ, იქ აუცილებელია საზოგადოების ჩართვა. მეთაქმეთ ბატონზვია, მაგრამ ჩვენი წინააღმდეგობა, ნუ ახლა თქვენ ხშირად იმეორ ქალბატონმა ფატიმას თქვა, თქვენ სამობთ რა ჩვენს ქონდა, მაგრამ მე არ საუბრობ, რომ ჩვენ მივიდეთ. ჩვენი პოზიცია მეცნიერთა კონგრესის ამ შემთხვევაში იყო ძალიან მარტივი, რომ აი რასაც ყველა ფიქრობდა ალბათ ქვეყანაში, რომ თავრობას აქვს უფლება შექმნას ისეთი როგორიც უნდა, კი ბატონო, ის მისი ინტერესების გამომხატველი, მაგრამ ჩვენ ვამბობდით, რომ შეიქმნა საზოგადოებრივი საბჭო, როგორც და საზოგადოებრივი საბჭოს შეხვედრები იყოს პირდაპირ ეთერში და ვისაც დაჭირდება იმ თქვენი გუნდიდან, ვისაც თქვენ დაამტკიცებთ, იქ უნდა მოვიდეს აქ და არ უნდა იყოს ხელს დამუდარა, იმიტომ რომ ეს საზოგადოებრივი საბჭო მაინც სხვა დატვირთვით იქნებოდა და მისი ფუნქცია განსაზღვრული იქნებოდა. მე დღესაც ამას ვუჭერ მხარს, იმიტომ რომ ახლა მე ვიყავი გუბერნატორი, ვიყავი ქალაქის მერი და ვიცი რომ ახლა რა თქმა უნდა, მე წავიდოდი იმ წინადადებაზე, რომელსაც თქვენ ამბობთ. რაც უფრო ღია პროცესი, მით უფრო ნაკლებია დაპირისპირება ქვეყანაში. რაც უფრო მართალი ხარ, მით უფრო კი ერთ შემოგიტევენ,
მეორად ნელ-ნელა ხალხი მიხვდება რომ თუ შენ არ თამაშობ თუ რაღაც იმას არ აკეთებ. ხა მე კონფერენციები რო დავიწყე თავიდან რომ ყოველ ორშაბათ 3-4 საათზე რომ იყო პირდაპირი გადაცემით ბოლო შეკითხვამდე და აკრედიტაციის გარეშე თავიდან ეჭვით უყურებდნენ რაღაც იმას, მაგრამ ნელ-ნელა მიხვდნენ იმას რომ ვინ მოიგო ამით, მოიგო ქუთაისმა და მოიგე ჩვენ მოიგო ყველამ და წააგეს იმათ ვისაც აწყობდა რომ დახურული ყოფილიყო და იცით რა თქვენ მე არაფერი ღია იყო ყველაფერი ყველა კითხოს პასუხობდნენ მე ქალაქის მერი რომ მოდიოდნენ იქ და ნუ ახლა დღეს აგერ კაბადონი კილაძე პრობლემებს უქმნის აკეთებს და ყოველ შაბათს იყო ჩვენთან პრეს კონფერენციაზე და ხალხი მოყავდა გარე და მე რა ანუ ახლა რა პრობლემაა ამაში თუ მართალი ხარ თუ სწორად მიდიხარ ისევე როგორც თქვა გისვენ სწორებული მე შევჩერე შევთავაზე საზოგადოებას აიღეთ რა გააკეთეთ ასეთი ღია შეხვედრა მთავრობა პრეზიდენტმა პრემიერ-მინისტრმა პარლამენტის თავმჯდომარე ერთხელ ღია შეხვედრა ბოლო შეკითხვამდე პირდაპირი გადაცემით ვთქვათ აი აკრედიტაციის გარეშე რა არის იმას შენ შემოგიშვებ შენ არ შემოგიშვებ რა დამოკიდებულებაა ეს თუნდაც ყოფილიყო საუბარი იმასა რომ ექიმები ვინც ხართ აი უჯრედის სპეციალისტები ბიოლოგები ვინც ხართ გიწვევთ ერთხელ შეხვედრაზე ხო შეიძლება რომ ქვეყანას ყავდეს აი ესეთი ჭკვიანი ადამიანები ეხლა მე თქვენ ეხლა თქვენ აქ რო ხართ მე გითხარით დასაწყისში მაგრამ ეხლა მაგალითად ბატონი თენგიზ ჯალიაშვილი არა ქიმიკოსია და ბიოლოგია 20 წელი იყო ინსტიტუტის დირექტორი ხო როცა ასეთი მდგომარეობა ქვეყანაში ერთხელ ვიღაცა ხოლმე მიიწვიოს და ხოლმე კითხოს არა შენ გერმანიასა და იტალიაში დირექტორი იყავი გამოცდილება გაქვს ქიმიკოსი ხარ ბიოლოგი ხარ პროფესორი ხარ დოქტორი ხარ ურთიერთობა აქვს კენედის ამიმასთან იცი თქვენ ეს და ესე იგი იმ ჯგუფთან რომელიც ფაუჩის წინააღმდეგ გამოდის ანუ საერთაშორისო პროცესში ჩართულია კი რატო გეშინია ამ კაცის ტელევიზიას არ გამოყავს არავინ არ იწვევს მე უკვე ვეჭვდები აი ეს იცით რა არის დაიჭვა ძალიან ბევრი რამე ხელისუფლებამ მე ბატონი ამირანზე და სხვებზე გული მწყდება იმაზე რომ მათ თვითონ უნდა ეთქვათ რომ არ გვინდა რომ მარტო ჩვენ ვიყოთ აქ იმიტომ რომ ეს გამოიწვევს ჩვენთან ხალხის დაპირისპირებას და მოდით გააკეთეთ რა შემოიყვანეთ თუნდაც ჩვენი მოწინააღმდეგეები აქ იყვნენ მაგრამ მოდით ქვეყანას უშველოთ ხალხს უშველოთ და წავიდეთ ამ გზით მე გული მწყდება ამ ხალხზე ყველაზე რომ ეს ამნაბიც არ დგამენ ხელისუფლება არის ჩაკეტილი ხელისუფლება ჩადის რაიონში და ხდება თავის პარტიის წევრებს. ჩვენ ვეუბნებით ხელისუფლებას უკეთესი რა უნდა ყოფილიყო, რომ წელიწადში ერთხელ ანგარიშს უაბარე. ნუ არ იწევ რუსთაველის საზოგადოებას, არ იწევ მეცნიერთა კონგრესს, არ იწევს რა გასაგებია. ესე იგი შენ შენი საზოგადოება ხავს. ესე იგი შენ დაგყავი უკვე რა, შენი საზოგადოება, იმ საზოგადოება. თუ არის რაღაც იყოს ერთიანობა, პატარა ქვეყანა, ჩვენ ყველანი კარგად ვისნობთ ერთმანეთს და სიზურვილი გამოიწვიეს. ძალიან ბევრი მე უბრალოდ გული მწყდება ახლა ბატონი ამირანი თქვენ ამბობთ წორა ძალიან ისეთი პროფესიონალია სხვებიც ვინც არის მაგრამ ხალხში იმდენად დიდია ზიზღი მის უკვე უკვე განვიცდი ამას მე ადამიანს ის რომ ვიცნობ თვითონ სისტემამ გამოიწვია ეს სისტემამ რომელიც მათ და პირველ რიგში მთავრობამ შეთავაზა მთავრობაზე არაფერს არ ამბობენ ახლა და გადაინაცვლეს ამაზე არა და ამ პროცესს მართავს და მთავრობა თავრობა წვეც ჩვენ ვიყო. ნიგერი პრემიერ-მინისტრი გვახსოვს თუ ქებადიდების ასე თქვა ჩადავანდები ჩემოსეს, როგორი კარგი მენეჯერია, აღმოჩნდა რომ სულაც არის კარგი მენეჯერი და ძალიან ცუდი შედეგები ვნახეთ უკვე მაშინ, უკვე როდესაც რეალურად შემოგვიტია ამ ვირუსმა, აი მე ვნახეთ მისი მენეჯერული აქტივობის შედეგად მიღებული აი ეს მზადყოფნის შედეგი ხო? რეალურად აბსოლუტურად არ აღმოჩნდა მზად ჩვენი ჯანდაცვის სისტემა რომ გამკლავებოდა იმ დათო. თქვა უნდა გეტახვების, მაგრამ ეხლა თქვენ ხო იმაში დამეთახვებით ბატონ ზვიადრო. ეხლა ჩვენ სოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციაში ვიქნებით თუ არ ვიქნებით ამას არც ამერიან გამყრელიძე წვეთს. არ სპეციალისტები არ წვეთენ. ამას სხვა სამსახურება. ამას თავრობა, ხელისუფლება პარლამენტი. თქვა უნდა. ხო და ამიტომ მე ყოველთვის ვამბობდი ერთ რამეს რომ იქამ ისეთი ხელისუფლება მინდა ჭკვიანურად იმოქმედა, ცუდად ხო ცუდის ჭკვიანურად კი არა, ქვეყნის თავისთვის ჭკვიანურად, ქვეყნისთვის ცუდად. რომ ამ სპეციალისტებზე გადავიდა მთავარი დარტყმა, რომლებიც გმირებად გამოაცხადეს დასაწყისში, ისინი გახდნენ დღეს უკვე და ხელისუფლება დღეს ყოფილი თუ დღევანდელი თუ ესე პრემიერ-მინისტრები იწონებენ თავს, ჩვენ აი ეს გავაკეთეთ, ის გავაკეთეთ, გამოდიან საერთაშორისო კანონის გაცხადება ორი დღის ნამდვილად რა თქმა უნდა მარტო ეს. ხო გეუბნებით ახლა ეს ისეთი რამეა რომ გულდასაწყვეტია ეს ყველაფერი. ამიტომ იმ კონფერენციაში ჩვენ მე გთხოვეთ რა მე რა შემიძლია ამ შემთხვევაში მეცნიერთა კონგრესი იქნება ერთ-ერთი გარანტორი ამ იმისა რომ შედგეს. მე ძალიან მაშინებს ის რასაც რაც დაკავშირებული არის
Soros, Masonuri, Dam, Trevis, programme Tam Soplios, Schwabis, Moksenever, Esari, Katastrophe Soplios, Tauke, Soplios, Ratwar Laparakov, Chantan Amazi, Arzati Politikosi, Ratwar Laparakov, Samazi, Chantan Karkov, Gupevi, Es Moksenever, who died, Es Hui Sarari, Davos, his Congress Pasale, who devs again. Women is Schwabi winneris, Querana Shesi, Gagmes, Televisievi, Tratisari, Sakhili Suplebo, Isari Opposition, Magra, Meg, Argat Mugnevian, Chani, American. Ჩვენ საქართველოში გადაწყვეტილი გვაქვს საკითხი, რომელი რა გვაქვს გადაწყვეტილი? ხელისუფლებაც ჩვენია და ოპოზიციაც ჩვენია. მეუბნები, თქვენი რას ნიშნავს? რასაც ჩვენ ვეტყვით, ორივე იმართება ჩვენგან. მეუბნები, აბა მაშინ ახეთ ჩვენ თქვილა ვართ, თქვენ გჭირდებათ 1000ჯერ მეტი ენერგიის გამოყენება, რომ ხალხი დაგიდგეთ გვერდით და მოვიდეს, ვთქვათ, ისეთი, რა თქმა უნდა, შეცვლა შეგიძლიათ, მაგრამ თქვენ პრაქტიკულად შეგიძლიათ იმ შემთხვევაში, თუ 1-2 მილიონი ადამიანი დაგიდგებათ გვერდით. ისე სხვანაირად, ჩვენ ვართ მაგრები, ამას გეუბნებიან, იცით, გულკეთილად, წყნარად, მშვიდად და ამბობენ, კარგი მეუბნები, რომ კარგი, თქვენ მართავთ ამ, ბიჭო, მართეთ რა, ეგ ერთხესიანი საქართველოში არ შეიძლება. თან დამიწერე, რომ ესე იგი, საქართველო გაქრობადიერების სიაშია და ამ დროს პანდემია ასე მომდე, ესე იგი, ერთხესიანს იმას აკეთებ, ამ იმას ეს ყველაფერი ხომ ამას ებძვის არა რეალურად. მეუბნები, მაშინ რატომ იკეთებ ამას? შეხომნა დამარცხნო მე, რომ გინდა რომ ჩვენ უფროსი იყო ამ ქვეყნის. ხომ და კარგი, მე არ მინდა არავინ რომ ყავდეს უფროსი, გარდა გულწრფელად გეუბნებით ამას. არც ამერიკა, არც ევროპა, არც რუსეთი. მე მინდა რომ ამ ქვეყნის ბატონ ბატონი ხალხი იყოს. და ხალხი იქნება იმ შემთხვევაში, როდესაც ხალხი დემოკრატიულად აირჩევს ხელისუფლებას. როცა ხელისუფლებაში არიან ადამიანები, როცა ეს პოლიტიკურ ჭმიშია ყველაფერი ებრძოლა და ამიტომ თქვენ ხარ როგორც პროფესიონალობა ილაპარაკეთ, მაგრამ მე როგორც პოლიტიკოსი, როცა კვალიფიციური და არაკვალიფიციური პარტია არსებობს, როდესაც პარტიის თავმჯდომარე შეუძლია გააკეთოს ასეთი რამ, რომ აღმაშენებელი მივიდა და თქვა მე მინდა ვიყო პირველი ნომერი. ეუბნებიან იგივე საარჩევნო კომისიაში, თქვენ კი გინდათ, მაგრამ ეს თეთრებია პირველი ნომერი. ვინაა თეთრები? ჩვენ ამ შემთხვევაში ვართ საპარლამენტო პარტია და კანონი მიიღეს პარლამენტში შესულმა პარტიებმა, რომ მათ აქვს ყველაფრის უფლება და გარეთ ვინც ვართ ჩვენ. ეს იყო რას მეუბნებიან ისიც ჩვენი უცხოელი მეგობრები, ეს იყო ჩვენი მთავარი ისა, რომ ის 10-15 რომელიც კვალიფიციურია გვექცია ქვეყნის მართველად. თქვენ დღეს ამ კანონმდებლობით აი რაღაც არნახული ძალა გჭირდებათ, რომ გახდეთ კვალიფიციური. ვერ გახდებით, ვიღუპებით ჩვენ ისმეში. დღეს მე გარწმუნებ, ეროვნული ხელისუფლება რომ იყოს დღეს, ის გააკეთებდა ანალიზს და საქართველოს ეთყოდა. იქნებოდა სპეციალური ჯგუფი, რომელიც ანალიზს წარუდგენდა მთავრობას. როგორ გავარდა სამხრეთ კორეა წინ, როგორ მიდის უნგრეთი წინ და როგორ მიდიან ევროპის ქვეყნები? ვინ მიდის წინ? ის ქვეყნები მიდიან წინ, რომლებაც უარი უთხეს სავალუტო ფონდს, მსოფლიო საფინანსო ორგანიზაციებს, ეწინააღმდეგებიან ესე იგი ჯანდაცვის საერთაშორისო ორგანიზაციას, იმ მასონურ და სხვა წრეებს. ეხლა მეუბნებიან, თქვენ ეს ამათ მოუგეს ტრამპს? მეუბნები, რომ ტრამპმა თვითონ წააგო ბევრ ამაში და ისე მოიქცა, მაგრამ რომ მოუგეს ტრამპს, ეს უნდა დაგვაფიქროს. ჩვენ ძალიან ბევრმა რამემ ამ დღეებში მკითხულობ, ეგერ უსმენ, ეგერ ერთ-ერთი გვარს ვერ ვიხსენებ, მაგრამ ცნობილი ებრაელია, რომელიც გამოვიდა და თქვა, რომ ყველაზე დიდი ომი ამ წელში, რომელიც დაიწყო, არის ამერიკა და ისრაელის შორის. ეხლა ხო ჩვენ ამაზე არავინ აღსაუბრებთ ამ ქვეყანაში? ამა მოუსმინეთ ეხლა იმ კაცს, ესთანაც ეს ის პიროვნებაა, რომ ის ამბობს იმას, რომ დაიწყო უფრო მძიმე რამ, ვიდრე ვინმე წარმოუდგენია, იმიტომ რომ ვინც გააკეთა ამ წლის შეჯამება, ის პიროვნება ეულ ჩამოთვალა ყველაფერი პანდემიით მოყოლებული, რომ შვეიცარია წეწინააღმდეგებოდა, მაგრამ ერთხესიან თაიმაზე დაიყულიეს, ამით ყველაფერი ჩამოითვალა ამ წელში რა იყო და იმ კაცს მაიღო და თქვა, მე მთვლი რომ სულ სხვა რამეა მთავარიო და აი რომ არ იცის მსოფლიო. ანუ ჩვენ რა ხდება მსოფლიოში გარეთ არ ვიცით, ჩვენ ვართ ყურმოჭრილი მონები გარედან, რასაც გვეტყვიან იმ რატომ? იმიტომ რომ ან ვთქვათ იმ ბელადებს, ქუჩის ბელადებს გვიქმნიან გარედან, ქუჩის პოლიტიკას გვიქმნიან გარედან. ყველაფერი წყდება ქუჩაში, ქუჩაში გადაწყვეტილი საკითხი კარგი, მე ბოლო პერიოდში არ მინახავს. ყველაფერი დაანგრია, სწორედ აი ამ ქუჩამ დაანგრია საქართველოს. მიდის ყველაფერი აქეთკენ, ამ პანდემიაზეც იპოვებენ ავტორიტეტს, ხედავ ახლა გარკვეულ ძალებს და ქუჩი და ამ ქუჩის პოლიტიკოსი არის ქუჩის პოლიტიკოსი. ქუჩაში უნდა გახვიდე იმით კერ, რომ მიტინგია და რომ ქუჩაში ევროპას აქვს ძალიან კარგი და მიიღებენ დოკუმენტ სერიოზულს, ყველას უჭირავს ხელში, ხელს აწერს და აგდებს რეფერენდუმივითაა უკვეს და გაივლია 2-3 საათი მეც მიმირია უცხოეთში, სიამოვნებეთ მიდიხარ და არავინ არ გიკითხავს იქ ლექციას და
არავინ არ უთხარს თავში ჩვენთან იმ 5 და 6 ისომიყვა რა ეს ივნისის ის ისიც კი გავაფუჭეთ იმიტომ რომ მიტინგი ჩვენ პოზიცია რა იყო არ გინდათ ეს მიტინგი არ გინდათ მიკროფონი არ გინდათ არაფერი იყოს ეს ქართველი ხალხი რუსთაველის პროსპექტზე არა წავიდეს და ხო ხედავთ გაგვანადგურეს გამბლანძღეს აგერ ხედავდა დროშებს სვავენ ამერიკის დროშა დაწვეს გუშინ წინ ევროპის დროშა დაწვეს გუშინ წინ რაღაც ისინი გააკეთეთ და მსოფლიოში სხვა პროცესებია და აი ეს პანდემია მე ეს მინდოდა ბატონ ზვია და აი მე ბოლო ჩემი საითკენ მიდის თქვენ გაქვთ ძალიან კარგი კონტაქტები უკვე უცხოთან ჩამოყალიბა თქვენ უნდა გააკეთოთ ერთი მიმართვა თუნდაც თქვათ ინგლისურენოვანი გერმანულენოვანი ფრანგულენოვანი რომელიც გნებავთ უნდა გააკეთოთ მიმართვა ჩვენ უნდა შევუერთდეთ იმ საერთაშორისო პროცესს უნდა შევუერთდეთ სწორედ იმით რომ იყოს ძალიან სერიოზული განაცხადი გაკეთებული იმ გუნდისა რომელიც არიზიარებს აქ ხელისუფლებას დავანებოთ ამ ჯანდაცვის საერთაშორისო ორგანიზაციის პოზიციებს არიზიარებს არავინ არ იბრძვის ძირითადში თავიანთი ხელისუფლების წინააღმდეგ ადგილებზე ყველა ებრძვის ამ ეტაპზე ჯანდაცვის საერთაშორისო ორგანიზაციას არც არსებობს იმ ქვეყანაში მედიცინა რომელიც ქვეყნის წარმომადგენელი ჯანდაცვის დაცვის მინისტრი უდგას ჯანდაცვის საერთაშორისო ორგანიზაციას სადავეში იმ ქვეყანაში მედიცინა პრაქტიკულად არ არსებობს ხო იცით რა თქვენ როგორ არის და არ არის ყველაფერი აქ არის როგორც იტყვიან აი პოლიტიკასთან დაკავშირებული. აი ამის გამოა რომ იქნებ როგორმე ამაზე ვიფიქროთ ჩვენ. ან იმ კონფერენციასო ჩავატარებთ. ან ახლა მე თქვენ უდიდეს პატივს ვცემ და აი როგორც პროფესიონალს და როგორც სპეციალისტებს და რადგან ეს შეხვედრა შედგა და რადგან ხალხს ვეუბნები და ეს არის ამ წლის ბოლო ჩემი აი როგორც იტყვიან გადაცემა, ჩვენი ამოცანა არის ის რომ ჩვენ როგორმე ამ საერთაშორისო პროცესს შევუერთდეთ ჯანმრთელად. კი ბატონო, ბატონო თემო თუ ნებას მომცეთ, აი 5 წუთი დამჭირდება, მარტო თუ გვაქვს ამისი დრო, რომ ერთის ხვივ ასე ვთქვათ, ჩემი მოკლე რეზუმე გავაკეთ ამ გადაცემის და მეორეს ხვივ ინგლისურ ენაზე თუ არის. კი ბატონო, კი ბატონო, მაგი მინდოდა და კარგია რომ გავა. კი ბატონო. ესე იგი, რაც შეეხება კონფერენციის მოწყობას, ცხადია, ეს ძალიან კარგი იდეა და ხარც დაუჭერთ, ცხადია. რაც შეეხება ხელისუფლებისა და დავშოთ სპეციალისტების ვინც საბჭოში შედიან გამიჯნა ამ შემთხვევაში არასწორად მიმაჩნია იმიტომ რომ ხელისუფლების განშტოებას წარმოადგენს დაავადებათა კონტროლის ცენტრიც რომელსაც ხელმძღვანელობს ბატონი ამიდან გამოყალიბდა ხელისუფლება არის ჯანდაცვის სამინისტრო რომლის ყოფილი მინისტრი ისე განცხადებებს აკეთებს. ხო ვერ ვერევით იმას არ პრემიერ მინისტრი ამბობს მე მაქვს უფლება შევქნა. შექმენი მაგრამ საზოგადოების ავტოს გააკეთე. ბატონო თემო დავასრულებ თუ შეიძლება მე ფიქრობ რომ თანაბრად ნაწილდება ყველა განშტოებაზე მიუხედავად მათი რანგისა პასუხისგებლობა და უფრო მეტადაც ვიტყოდი რომ ის ვინც უშუალოდ არის ჩართული აი ამ პროცესის მართვასა და კლინიკების მართვაში გაცილებთ უფრო მეტად არის პასუხისგებელი ვიდრე ის თუნდაც პრემიერ-მინისტრი რომელმაც გასცა რაღაცა ზოგადი განკარგულება ამიტომ მიმაჩნია რომ პირდაპირ დიალოგი თუნდაც ვიდრე კონფერენცია ჩატარდება ბატონ ამირანთან შვიდ გარემოში აბსოლუტურად შვიდ გარემოში ეს არის დარწმუნებული ვარ ფორმატი და საზოგადოებისთვისაც ხელისუფლებისთვისაც და ზოგადად ჩვენი ქვეყნის მომავლისთვის ეს იქნება წინ გადადგმული ნაბიჯი ახლა რა შეიძლება მიმართოს თქვენ ბატონო მე ინგლისურ ენაზე ბატონო ძალიან კარგი დიდი მადლობა dear friends and dear colleagues I would like to address you on behalf of the group of professionals which united against this so-called global pandemic and we would like to address you all people around the world freedom loving people who are fighting against this forced so-called pandemic and forced vaccination processes which is going on throughout the world. We would like to inform you that today on the 28th of December 2021 there was a meeting at the Central Electoral Commission of Georgia and the issue for consideration was the proposal from our group about the leaving the membership of the World Health Organization
by Georgia as a state. This proposal was denied by the Central Electoral Commission, and they based their decision on wrong assumption that we were putting forward this proposal based on the article of the Constitution, which prohibits putting forward such proposal on the table. We will continue, of course, legal proceedings in the court, and we will fight back against this decision. But the main reason why we are addressing you today is to promote this idea throughout the world. Because if we united, if we get united around this idea that all forces who are fighting against this new type of fascism which spread around the world, and we will put forward idea of leaving this fascist organization, WHO, which is going to promote new legislation, new treaty, which is called pandemic treaty. And actually this will be the step forward to totalitarian regime to be established in the world. And if we unite around the idea to force our governments to put on the consideration of general population the issue of leaving the membership of WHO and the referendum as a tool to poll public opinion regarding this proposal will be put forward, I think that the main goal of stopping this process to get to the final stage and to establish this new pandemic treaty will be stopped and held. I'm sorry for my not so good English, but I think that the general idea is clear for you, and I hope that this idea will gain support and will be spread around the world, and people will fight and use all legal avenues to pursue and to fulfill this idea and to protect our sovereignty and our independence from globalists who are purposely pushing forward the idea that the some kind of global pandemic tool should be established, which will establish the same rules, the same procedures for all nations, for all countries to fight against so-called pandemics. I'm grateful for your attention, for listening to this address from my side and from our group, and I hope to receive support as a feedback from you. And God bless you. Merry Christmas to all my friends in international scale. And I wish that the next year, 2022, will become the end not only of this pandemic, but end of those processes which violate democratic principles, which violate human rights, and which violate the sovereignty of our nations. Thank you very much. Didi madloba, აქ თავარი არის არა კარგი და ცუდი ინგლისური, არამედ დიდია ძალიან კარგი, აქ არის ძალიან კარგი განცხობა. Მინდა მოგილოცოთ შობა ახალი წელი, აი ეს ამ წლის ბოლო გადაცემა. Ჩვენ მე ვისურვებდი იმას, რომ ეს პანდემია ყველაფერი დამარცხდება, მაგრამ ჩვენ გვაქვს ერთი დიდი პანდემია, რომელიც პოლიტიკაშია. ეს არის ბელადუმანი ჩეკნობილთა პარპაში ქვეყანაში და ეს არის კერთაღარიშსობა. ნებისმიერი ქვეყნისთვის დამანგრებელი და ყველაზე დიდი პანდემია ბელადუმანია და კერთაღარიშსობა. ღმერთო გაანთავისუფლო ქვეყანა ამისაგან, დაიცავი საქართველო.
ბელადომანელისაგან და დაიცავი საქართველოს კერპთაღვანისეულებისაგან. ჩვენს ქვეყანას დიდი ხანი ესენი ანგრევენ. სიკეთე გამარჯობა სიხარული, მრავალ ახალ წელს. სიკეთით გამარჯობა ამ ქვეყანაში, ეს არის ყველაზე მთავარი. ჩვენ უნდა ვიცხოვროთ ბედნიერები სამშობლოში. სიკეთე გქონდეთ. დიდი მადლობა ბატონო. დიდი სიცოცხლე.